თუ ჩვენ არ ვიქნებით მოწალენ, თუ ჩვენ ჩვენი გულით, მთელი გული და მთელი არსებით არ ვეცდებით რომ მიუტევთ მოყვას მისი შეცოდება, რა თქმა უნდა აქ ხოლმე და ხოლმე ალის დაბრუნებაზე და მატერიალურ ანგარიშწორებაზე არ არის საუბარი, უპირველეს ყოვლისა სულიერზეა საუბარი. თუ ჩვენ ყოველივე ამას არ აღვასრულებთ, ნახეთ როგორი სიტყვებია: არცა მამამან ჩემან ზეცათამან მოგიტევნეს თქვენ. სხვა დროს უფალი ამბობს: იცის მამამან თქვენმან ზეცათამან რა იგი გიხმს თქვენ. ხოლო ამ შემთხვევაში აღარ ამბობს რომ მამამან თქვენმან ზეცათამან, არამედ ამბობს მამამან ჩემან ზეცათამან. და როგორც მამები განმარტავენ, ეს სიტყვები შეგნებულად არის გაჟღერებული უფლის მიერ იმის გამო, რომ ამბობს ამით უფალი: თუ კი თქვენ იქნებით ამგვარად შეუბრალებელნი, ამგვარად უწყალონი და არ აპატიებთ ადამიანს ცირეოდესაც კი, თქვენ ვეღარ იტყვით რომ ზეცათა მამა თქვენი მამა, ის აღარ იქნება თქვენი მამა. ამიტომაც ამბობს: მამამან ჩემან ზეცათამ.